მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო საქართველოს ისტორიაში, კარგად მოგეხსენებათ 31 მარტს ჩატარდა საქართველოს დამოუკიდებლობის რეფერენდუმი. სწორედ 31 მარტს გადაწყდა ქართველი ხალხის ბედი. 31 მარტი გახლავთ ასევე საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას დაბადების დღე. სრული ბედის ირონია, რომ ქალბატონი, რომელიც მთელი თავისი ახალგაზრდობა ებრძოდა ზვიად გამსახურდიას და თავის ამ წერილებს ფსევდონიმით აქვეყნებდა მაშინ საფრანგეთში გამოშვებულ ჟურნალ გაზეთებში, ასევე ეწინააღმდეგებოდა ეროვნულ ხელისუფლებას, გუში გამობძანდა და 31 მარტის მნიშვნელობის დღეზე ისაუბრა. არც ისეთი ბევრი და მრავალრიცხოვანი ყოფილა ის რაოდენობა ხალხისა, ვინც რუსთაველზე შეიკრიბა, მაგრამ ვინც შეიკრიბა, ეს ხალხი ძირითადად იყო ნაცსექტანტები და ადამიანები, რომლებსაც საკუთარი ქვეყანა კი არ ტკივა ყველაზე მეტად. ტკივა ის ნაცმოძრაობა, რომელიც ნაცმოძრაობის სექტის წევრები არიან. გუში გამოვიდა ზურაბიშვილი და ამ პირდაპირ ეთერში ხედავთ კადრს რუსთაველის გამზირისგან, საკმაოდ ემოციურია ეს კადრი, გეტყვით რომ ეს ფოტოსურათები არის სწორედ იმ გმირი მებრძოლების ფოტოსურათები, ვინც საქართველოს ერთიანობისთვის გაწირეს თავი. აქ არიან მოკლედ მოქალაქეები მოდიან ახლა ამ ადგილზე, ათვალიერებენ ამ ფოტოსურათებს. ჩემი ოპერატორი გიჩვენებთ ახლა ამ კადრებს. ხედავთ რომ მებრძოლების სახელი და გვარებია აქ დატანილი ფოტოსურათებზე და მოკლედ ამ ფორმით გამოხატეს მოკლედ დღეს ამ საღამოს პროტესტი საქართველოს მოქალაქეებმა იმის გამო რაც ხდება ბოლო დღეებში პარლამენტში. თათია მექვაბიშვილი ეს არარაობა ხალხი აი ჩვენ გმირ წინაპრებს და მათ სურათებს იყენებს თავიანთი პოლიტიკური მიზნებისათვის. დიახ, სწორედ აი ამ ბიჭების გმირების უკტავყოფა იქნება, რომ ის ადამიანები, ვინც ჩვენ განწირულ ომში ჩაგვთო, ვინც აი ამ ბიჭები ზვარაკად მიატანა სააკაშვილის რეჟიმს და შერაცხა ეს ხალხი მსხვერპლად, აი ეს ხალხი უნდა დაისაჯოს და კომისიის ხდომას ჩვენ დღეს განვიხილავთ და იქ გაკეთებულ განცხადებს თუ რა დანაშაულებები ჩაედინა და დღეს ბევრი ვიღაცები საუბრობენ იმის შესახებ, რომ აი ეს კომისია იმიტომ შეიქმნა, რომ რუსებს ვინმე ვიღაცები გადასცენ, რომ ჩვენ რუსეთის საქმე გავაკეთოთ. რუსეთის საქმე კი არ კეთდება ამითი. ამით კეთდება ქართული საქმე, რომ დამნაშავეები უნდა დაისაჯონ და ასევე ის გმირები, რომლებიც შეეწირნენ სააკაშვილის და მისი აი ამ ხროვის ხუშტურებს, აი იმათი უკტავყოფა იქნება სწორედ რომ ჩვენ ჩავებით იმ ომში და წინასწარ განწირულ წაგებულ ომში და ყველა ვინც კი ლაპარაკობს იმ შესახებ, რომ აი ეს კომისია არ უნდა გაიმართოს და რაღაცა გარკვეულწილად თურმე ეს ხდომები პირიქით რაღაცა იმ გმირის წინაპრeb, ჩვენი გმირის წინაპრების სახელს რაღაცა ბღალავს, ესენი თვითონ არიან ნაძირლები. სხვათა შორის ზოგიერთი სამხედროც გამოვიდა და რაღაცა განცხადება გააკეთა. მე თუ მკითხავ, აი ზოგიერთები ამ განცხადებებს რო აკეთებენ, აი მათი პასუხისგებლობაც არის საკითხი, განსაკუთრებით 91-92 წლის ამბებში რომ სისხლში აქვთ ხელები გასწორილი და ყველაზე დიდი უბედურება იცით რა არის ამ ქვეყნის? აი მაშინ რომ არ ჩატარდა ასეთივე აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით აი ესეთი განხილვა და რომ არ დადგა პასუხისგებლობის საკითხი. მაშინ არ მოხდებოდა 2008 წელი. ვინც საქართველოში კანონიერი ხელისუფლება დაამხო ძალით, აი ისინი რომ დასჯილიყვნენ 2008 წელში ვეღარ გაბედავდნენ ვიღაცეები იმას რაც კი გაბედეს და გამოდიან ზოგი ერთები, რომლებსაც სისხლში აქვს ხელები გათხრილი, აი 92 წელს საქართველოსთვის არაფერი არ გაუკეთებიათ, გამგრეულ კაიბში მიდიოდნენ იმ 2008 წლის ომში
და რას აკეთებდნენ კარგად ვიცით და გინდაც მანამდე ომში კიდე რომელიც აფხაზეთში იყო და რას აკეთებდნენ არ გვინდა ეხა კიდე რაღაცა მე არ ვამბობ რომ ყველა იქ ვინ წავიდა ნამდვილად რაღაცა გარკვეულწილად საქართველოსთვის არ უძგებდა გული მაგრამ ბევრი ის ადამიანი რომლებიც ვითომ რომ ქვეყნისთვის იბრძოდნენ რაღაცა უკეთური მიზნები ამოძრავებდათ და შეიძლება გმირებიც ერთი რაღაცა სიბწყეზე იყოს და იქ ის ნაძირლებიც რომლებიც ქართველი ჯარისკაცების სიცოცხლე გაწირა ხო არ შეიძლება მეგობრებო და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ აი ამაზე პასუხისგებლობის საკითხის დაყენება ეს არის აუცილებელი და გუშინ სხვათა შორის გამობძანდა აი ეს ქალბატონი ზურაბიშვილი აი ამ სახელდახელო მიტინგზე რომელიც გაიმართა ერთი დედის შეუპოვარი და დინჯი გამძლეობა ნამდვილი საზომია გურიაში სტიქის წინააღმდეგ ერთიანობაში ერთმანეთის დახმარება ჯარიმების გადახდაში სასამართლოსთან ერთად დგომაში ესაა ნამდვილი ერთობა და ესაა ძალა რომელსაც რეჟიმი აღმართული კედელებით ეჯახება დღეს ჩვენ ერთმანეთის იმედი ვართ უსამართლობის წინააღმდეგ სწორედ სოლიდარობას და ერთობას როგორც ინდივიდუალურ ღირსებას და გამძლეობას გამოჰყავს წყობიდან მართველი პარტია. Ბრიუათ, აი ხა ამ ქალბატონის მთელი ეს გამოსვლა რომ მოვისმინოთ, არაფერს ბევრს არ შეგვძეს, ამიტომ მისი მოსმენაც არ ღირს, იმიტომ რომ ყველაც იგივე პათოსის განცხადება ქვეყნის ხელისუფლების გინება ლანძღვა ეს იყო აი ამ ზურაბიშვილის განცხადების მთელი პათოსი მეგობრებო და ერთი რამეც არის აღსანიშნავი რომ როდესაც ჩვენ აი ამ განცხადებებზე ვლაპარაკობთ კიდე სულ რაღაც ალბათ 1-3-4 კათასი კაცი იყო შეკრებილი მეტი არც და განცხადებებიც რომ უსუსური იყო ზურაბიშვილის მხრიდან ეს თავად ნაცმოძრაობის წევრებმაც და ლიდერებმაც დაათასტურეს მაგალითად აი თავდაცვის და შინაგან საქმეთა მეყოფილება მინისტრმა გია ბარამიძემ აი ამ განცხადებას ზურაბიშვილისა ესეთი კომენტარი გაუკეთა. მოგესალმებით ბატონ გია, თქვენს კითხავთ დღევანდელი გამოსვლიდან თქვენთვის მნიშვნელოვანი რა იყო და რა ფორმით იქნება ნაციონალური მოძრაობა ჩართული ახალ წინააღმდეგობის პლატფორმაში, რომელზეც დღეს ისაუბრა სალომე ზურაბიშვილი. გუწევად გითხრათ ახალი ვერაფერი ვერ მოვისმინე. დიახ, ეს არის ობიექტური ზოგჯერ ნაციონალებიც იტყვიან ხოლმე სიმართლეს, არაფერი ახალი არ მოისმინა. და გაწმილებული რო დარჩნენ ეს ცხადია და საერთოდ ეს იყო აი კიდე ერთი ილუსტრაცია როგორი უსუსური არის ნაცმოძრაობა 2-3 კაცი შეიკრიბა ძლიობით ჩამოყვანილი ხალხი აი ეს არის მათი რესურსი ეს არის სრულად ის რაოდენობა ადამიანებისა რომლებიც შემორჩა ნაცმოძრაობას კარგად მოგეხსენებათ რომ მიღებულია გადაწყვეტილება რომ არაკონსტიტუციურად გამოცხადება ნაცმოძრაობა და აიგზალება ეს პარტია ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ და ეს ყველაფერი და ეს რაც ეხლა ზოგიერთებს აწუხებთ აი ზოგიერთი მე მიკვირს მე ნაცმოძრაობის წევრზე არ ვსაუბრობ და ნაცმოძრაობასთან დაახლოებულ რაღაც სამხედრო ელიტის წარმომადგენლებზე, უფრო იმ ადამიანებზე, რომლებიც ჩემთვის არც ავტორიტეტი იყვნენ მაშინ, იმიტომ რომ ძმათან კვლელ სიხში აქვთ გათხრილი ხელები და კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლაში გამოიჩინეს ძირითადად თავი, რომ გამოდიან და ლაპარაკობენ ესე არარაობები, რომ ისაო, რა ქვიაო, არ უნდა გაიმართოს ეს კომისიის ხთებები, რომ მუნდირის შეურაცხყოფა არის. აი მუნდირის შეურაცხყოფა ის არის, რომ ესენი არ დაიკიდნენ ფეხებით და ამათმა რო პასუხი არ აგეს. აი იმ ხალხმა, ვინც ფოთის სენაკისა და ზუგდიდის აღებისთვის აიყეს მედლები. აი ეს არის ძირითადად ჩვენი დანაშაული, რომ აი ეს ნაძირლები არ ჩამოიკიდნენ ერთი ადგილით რა. იმიტომ რომ ეს არარაობების მოქმედებებით შეიძლება დაიწყო საქართველოში ყველა უბედურება. საქართველოში ყველა უბედურება, აი 31 მარტი იყო, დაიწყო კანონიერი ხელისუფლების ჩამოგდებით. ავი იყო თუ კარგი იყო თუ არ მოგწონდა და თუ არ იყო სასურველი მოხდებოდა გადარჩევა ყველა თითეული ხელისუფლების ხო და არავის არ ქონდა ტყვიამქოვები ესროლა თავრობის სასახლეზე და არავის არ ქონდა უფლება რომ მაგალითად ტანკები გამოიყვანა რუსთაველზე
და სამწუხაროდ აი ამ ხალხის არ დაჟჯამ გამოიწვია შემდგომში ის ქმედებები, რაც ჩვენ მივიღეთ უკვე 2008-ში და მანამდეც. და აი ეს გოგავა, ზაზა გოგავა, მაგალითად, რომელიც დაიკითხა, ეხლა მე მინდა რომ აი ზოგიერთი რომ ლაპარაკობენ, რომ კომისიის ხდომები რატო იმართებაო. კი, მაგრამ აი ის განცხადებები, რომელსაც აკეთებენ, ეს რეაგირების გარეშე უნდა დარჩეს. იქ ამ კომისიის ხდომაზე არავითარი რუსული საქმე არ კეთდება, ეს არის ქართული საქმე. და მე თუ მკითხავთ, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ არის არ გადადგმული ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ, როდესაც ჩვენ დამნაშავეებს დავჯით, რომლებმაც პირველ რიგში საქართველოს გამოუთხარით, ჩვენ ამ ადამიანებს იმიტომ კი არ ვჯით და იმიტომ კი არ ვკითხავთ, რომ საქართველოსთვის იომენ და რა ქვია, რაღაცა გარკვეულწილად საქართველოს საქმე გაპირიქით, ამათმა გააკეთეს არაქართული საქმე. აი მაგალითად გოგავას განცხადება, რომელიც აი ამ ვაჟბატონმა გააკეთა კომისიის ხდომაზე. მოსახლეობის გაფრთხილება თქვენს მოვალეობაში შედიოდა თუ არა? რო საფრთხე მუქრებოდათ. შედიოდა. რატომ არ მოხდა გაფრთხილება? ვერ გავაკეთე და იმიტომ ვერ შევძელი რა. ვერ შევძელიო, აბა რა უნდა გაეკეთებინა? ეხლა მაინტერესებს აი იმ ადამიანებს, ეხლა რო ყოყლოჩინებენ, რო ლაპარაკობენ, კომისიის ხდომა არ უნდა ჩატარდეს და პასუხი. კაცი რომელმაც მიატოვა მოსახლეობა და ამის გამო უამრავი ადამიანი დაიღუპა, ამის გამო პასუხი არ უნდა მოუთხოვოთ? არ უნდა მოუთხოვოთ იმ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც ჩვენი მოსახლეობა გაწირეს და რაც აი მამუკა ყურაშვილმაც იგივე დააფიქსირა? კიდე ძანება და ნებართვა ჭირდება ჩვენგან ესეთ განცხადებას. უნდა ნებართვა არ გქონდათ ამაზე. პირდაპირ მოწოდებაზე რომ დატოვეთ არეალი ჩემო ძვირფასო მოქალაქეობო ვიზეც მე ვარ პასუხისმგებელი, ეს შეთანხმებული არ გქონდათ, ნებართვა არ გქონდათ და არ გააკეთეთ. ნებართვა ვის უნდა მოეცა? უშუალო ხელმძღვანელობას უნდა დაესვათ ამოცანა, რომ აი გააკეთე ეს განცხადება თქვათ, რომ ვის გოგავას გოგავა არ ვიცი, მანო გოგავანდეს პოლიტიკურ უშუალო საბჭოს თემა არის, უშუალო საბჭო უნდა გააკეთოს. აგერ მეორე ვაჟბატონი, რომელიც სამშვიდობო ძალების ხელმძღვანელი იყო იმ კონფლიქტის ზონაში. ეს გოგავას აბრალებს, გოგავას უნდა გაეკეთებინაო მოსახლეობის გაფრთხილება. გოგავა იძახის, მეო ის კი არ ვარ კაცო, რა ქვია, დიმიტრი გელოვანიო. მე არ ვიცი შედალოცილო, როგორ ამხელა ქვეყანაში ერთი ადამიანი როგორ ვერ გამოიყო, რომელიც მოსახლეობას გააფრთხილებდა იმის შესახებ, რომ დაეტოვებინათ კონფლიქტის ზონა, რომ სხერპლი არ ყოფილიყო. და მე ეს მამუკა ყურაშვილი გამოდის და ლაპარაკობს, აი რა დონეზე იყო ქვეყანა, რამდგომ ქვეყანა ომობდა, ომში იყო ჩართული. და კაცი გაანთავისუფლეს ეს ყურაშვილი იმის გამო, რომ მერაბიშვილი გავატარეთ ცხინვალისკენ. შესაბამისად თქვენ ორჯერ ხართ დათხოვნილი შეიარაღებული ძალებიდან, თანამდებობიდან ყოველ შემთხვევაში. 2006 წელს მიზეზი რა იყო გათავისუფლების? მე დღესაც ზუსტი პასუხი არ მაქვს ამ კითხვაზე. შიგა კულუარული ინტრიგები რომ შეიძლება ესე აიხსნას მაღალ თანამდებობის პირებს შორის ეს უკავშირდებოდა მერაბიშვილის და ოქროშვილის დაპირისპირებას და მე როგორც სამხედრო მეთაური ნოხის ქვეშ და პოლიცების უკან ახდებოდა ჩამოძანებული იყო მინისტრი ოქროშვილი ცხინვალიდან გამოვატარე გორგოძის მერე შინაგან საქმეთა მინისტრის მერე ეგ ზარგაული არ არის გამოვატარე და ამაზე ეს თქვა აიღო და გამათავისუფლა. არ ვიცი პასუხი არ მაქვს აი ეს ოქროაშვილმა? ირაკლი ოქროაშვილი. ვინ მინისტრი იყო სამსულიო? მერაბიშვილი იყო ხეობაში ჩამოს. მე მაგათი ურთიერთობა არ ვიცოდი რატო და რისთვის მაგრამ. ესე იგი საზოგადოებამ რომ კარგად გაიგოს. თქვენ გამოატარეთ ცხინვალში. შეატარეთ და მე გამოატარეთ. არა, ისიდან გადმოვიდა, ქურთაში პოლიცია გაიხსნა და გამოატარეთ ცხინვალის გავლით, ამოვედით დაანჩენ საქართველოში. და ამაზე და ბატონმა ირაკლი ოქროაშვილმა როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი გამოატარეო, ამიტომ გაგათავისუფლოთ, თქვენ ასე ფიქრობთ. კი, მე კონტაქტი არ მქონია, არ ვიცი. დღემდე ბიზნესი არ ვიცი. აი რაც ზოგადად ჭორით მომიტანეს იმ დროს ეს იყო. გასაგებია. აი ქვეყანა, რომელიც ესე იგი თავდაცვის მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი ყველა ერთიანი უნდა ყოფილიყვნენ ამ
აი ძნელბედობის ჟამს, იმიტომ რომ ქვეყანა საომარ მდგომარეობაში იყო, ერთმანეთს ესე იგი ეკიშპებოდნენ, რომ ეს როგორ გაატარეო შენო შინაგან საქმეთა მინისტრიო და კაცმა მოხსნა მერე აგერ მამუკა ყურაშვილი და თურმე ამაზე პასუხი არ უნდა აგოს ამ ადამიანებმა. თურმე ეს ყოფილა რუსული საქმე, რომ აი ესეთი დონხალი იყო ქვეყანაში. თურმე დონხალი ყოფილა ეს ყველაფერი. ეს სხვათა შორის ოქრუაშვილი გამოვიდა, რომელიც ასევე პასუხისგებაში მიეცემა იმის გამო, რომ კომისიის ხდომაზე ის უარს აცხადებს მისვლაზე და აგინა ამ ყურაშვილსაც, აგინა გოგავასაც, ყველას აგინა, ეს ხო ჩვეული წესია ის ყველას აგინებს და რა ვიცი მე რა ეპიტეტებით შეამკო ის ადამიანები ვინც აქ მივიდნენ. მოდი კარგად ჩამოყალიბდით. მე ხაზარაძე და ჯაფარაძე იმ რაღაც კომისიაზე თუ არ მივალთ, კარგი საქციელია და ქარელი, ვაშაძე და გოგავა თუ მივლენ, ისიც კარგი საქციელია. გოგავაზე ვინც ველდებით, ისიც იცოდეთ. ფრემდე ტიპი იარაღსყიდის და ქორწებისგან ყოველდღე ლიცენზიას იღებს. ჩემნაირებს კი რაწნევით შარდავ, იმას უკონტროლებენ. გამომიყვანეთ 20 მეთაური გენერლად. ეგ ყურაშვილიც კაი, ვისაც გაინტერესებთ. გენერლები არა უთავსახურო ჩაინიკები. გიჟი კი არ ვიყავი გენერლობას არავის რომ არ ვანიჭებდი. ეს კაცი რომ ლაპარაკობს, ასე მგონია კანალიზაციის მილი გასკდა რა და ეხლაც აგძელებს სხვათა შორის იმ ფეკალიების გატანას აპირებდა რუსეთში და ფეკალიები ამოზდის პირიდან ყოველ წამს და ამ ყურაშვილს არა მარტო ოქრუაშვილი აგინებს და ლანძღავს, აგინებდა და ლანძღავდა სააკაშვილის, რომელიც ბრიყული განცხადება უწოდა მაგალითად ერთ-ერთ გამოსვლას ყურაშვილისა. ყურაშვილის განცხადებას სრული სიბრიყვა და ალბათ გაინტერესებთ რომელ განცხადებაზე თქვა ბრიყული იყო განცხადებაო სააკაშვილმა. სამომასწორებელმა გადაწყვიტა კონსტიტუციური წესრიგი აღადგინოს რეგიონში. ესე იგი, რახან კაცმა თქვა, რომ კონსტიტუციური წესრიგი უნდა აღდგესო, ანუ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ უნდა გადაიდგას ნაბიჯეო, აი ამ განცხადებას მაშინ სააკაშვილმა ბრიყული უწოდა და აი ამაზე სხვათა შორის კითხვაც დაისვა ამ კომისიის ხდომაზე წულუკიანის მხრიდან. ეს განცხადება რო გააკეთეთ, მე ხომ არ გისაყვედურათ ვინმე, ასე რატომ თქვიო? რა თქმა უნდა. ვინ გისაყვედურათ? გოგავამ გისაყვედურათ? არა, გოგავამ არა, მაგრამ იმაზე გააკეთა განცხადება სააკაშვილმა, რომ ბრიყული განცხადება იყო თუ რაღაცა. ბრიყვი გიწოდათ. ხართ ბრიყვი? ბრიყული განცხადება გააკეთა. ბრიყულ განცხადებებს ბრიყვები აკეთებენ, ხართ ბრიყვი? არა, ნამდვილად არა ვარ. მაშინ რატო გიწოდათ ბრიყვი უმაღლესმა მთავარსარდალმა? კითხეთ მას, არ ვიცი. ბრიყული იყო ეს განცხადება თქვენი აზრით? არა მგონია. სხვათა შორის ყურაშვილი, ამუკა ყურაშვილი, აი კოდორის თემასაც ეხება და ჩვენ ამაზე ადრეც გქონდა აქცენტი და ადრე გააკეთა განცხადება კოდორთან დაკავშირებით, როდესაც აი მოღალატეობრივი უწოდა, იმიტომ რომ ჩვენ მარტო ანუ შიდა ქართლის თემასთან კი არა, აი ზემო აფხაზეთი რო უწოდა სააკაშვილმა და ფაქტობრივად საშუალება მისცა აფხაზებს, როგორც ახალგორი, როგორც კოდორის ხეობა წაეღო, აი კოდორის ხეობასთან დაკავშირებით, აი კომისიის ხდომამდეც ყურაშვილი განცხადებას აკეთებდა. და მაინტერესებს კოდორის ხეობის დატოვება თქვენის აზრით, ეს რა იყო? აი როგორც სამხედრო ეს იყო სამშობლოს ღალატი პირდაპირ. 25 კაცით ახერხებდა ევზარკვიციანი, უფრო მეტი რაოდენობით და რაოდენობას მე ძებას გავაცნობ რა და როგორ იყო ხარ მეტა მახენოზე ლაპარაკი. მაშინ უფრო შეიძლება. დიახ, სამშობლოს ღალატი იყო ეს კოდორის დატოვება და კოდორი, რომელიც შეინარჩუნა ემზარკვიციანმა. აი რაღაცა სულ რამდენიმე ასეული მონადირის წევრით. და სხვათა შორის მას კოორდინაციაც ჰქონდა აფხაზებთან, სხვათა შორის აი გუშინ დაიკითხა ემზარკვიციანი და აი საკმაოდ ძალიან ესეთი საინტერესო ფაქტები გაიხსენა მან აი ამ კოდორის ხეობასთან დაკავშირებით, როდესაც ეს ის ხელმძღვანელობდა აი ამ ხელმძღვანელობდა თავის აი ამ რაზმს და დაცულიც იყო მაშინ ეს ხეობა, აი გუშინ იყო ძალიან ისეთი აი ემოციური გამოსვლა მისი მხრიდან, რომელმაც ძალიან იმოქმედა ჩემზე სხვათა შორის. რა თქმა უნდა მოგვივიდა შელაპარაკება, ვილაპარაკეთ იმაზე, რომ
აი ჩვენ ისეთი ცუდები ვართ ქართველები და ფაქტები მოიყვანეს რომ სად რა ჩაიდინეს ქართველმა ჯარისკაცებმა, მეომრებმა და გავაჩერე. მეთქი მე ნუ მომაწერთ ნუ რაფერს თქვა და დაუდევი ფაქტები. პირველი 45 კაცი თქვენ რო ავიყვანეთ. აგიყვანეთ აფხაზები გურამ დადუანთან ერთად სხვათა შორის. იარაღი ჩამოვართვით, ხარი დაუკალით, პატივი ვეცით და გამოუშვით სახლში მეთქი. ყველა მხო მოაღწია თვითონმა მათგანმა. დიახ, ყველა დაბრუნდაო. მეორე 13 კაცი რო ყავდათ ყედაყვანილი, იმათაც პატივი ვეცით, იარაღი ჩამოვართვით, გამოუშვით სახლში. ხო ყველა დაბრუნდა სახსალამათი სახლში. ვინმეს სკიპურტი მოხდა? არა, მადლობელი ვართ. 14 კაციანი ვერტალიოტი 14 კაციანი ლაბახუა იყო მეთაური იქა. ვერტალიოტი ჩამოაგდეს, მაგრამ იქ ჩვენ არ გქონდა ადგილობრივ მოსახლეობას არანაირი კავშირი ჩამოგდებასთან, მაგრამ გაფუჭებული ვერტფრენი დაждდა საკენში და 14 კაცი ტყვეობაში იყო ჩვენთან. ლაბახუა იყო მოადგილე არძმბასი. დაგიბრუნდათ სახსალამათი და ვითხოვდით 5 ადამიანს, რომლებიც იყვნენ დაკარგული გაგრაში. ერთი-ორი იყვნენ ხეობიდან, დანარჩენები სხვა კიდე. და არც დაგიბრუნებიათ ისინი არაფერი, მაგრამ დამიბრუნეს ოჩამჩირეში ძველ კენთხში ტყვე დაყვანილი ჩემი ბიძაშვილი ელვარდი კვიციანი, რომელსაც არც ყურები ქონდა, არც ცხელი ქონდა და დაგლეჯილ დაფლეთილი დაჭრილი ყავდა აყვანილი. იმიტომ რომ ტყვედ ვერ აიყვანდნენ, გათიშული იყო გრანატამეტის იმიდან ნაღმი აუფეთქეს და იქიდან გათიშული იყო, კონტუზია მიიღო და თან დაჭრილი. აიყვანეს და მათ ხელში გაიღვიძა ფაქტიურად. და ნაწამები დამიბრუნეთ მეთქი. გახსოვთ მეთქი ეს ძალიან კარგად და ფაქტები მოუყევი. ნუ ჩამოყარეს ყურები, ხმა ვერ ამოიღეს აბსოლუტურად და მომკიდა ხელი იმან გენერალმა, რუსმა გენერალმა და შეიძლებაო ცოტა ხანს დაგელაპარაკო და გამიყვანა. ჩამომართვა ხელი, ეს ეგან ყოველთვის მეხსოვება რომ ხელი რო ჩამომართვა თითები არ მეყო ხელში, იმიტომ რომ ორი თითი არ ქონდა, ავღანეთში ნამსახურები ყოფილა ის თვითონ გენერალი იაკუშევი. და მეუბნებას ეს სიტყვებს. მე გენერალი იაკუშევიო, გაძლევ პირობასო. რომ არც ერთი გასროლა არ მოხდება, არც შენს წინააღმდეგ და არც შენი ხალხის წინააღმდეგ დღეიდან ამ ხეობაშიო. ოღონდო გვითხარი სად დავდგეთო? არ უშვებდით ხეობაში, იმიტომ რომ 94 წლის ხელშეკრულების ფორმატით უნდა შემოსულიყვნენ და საგუშაგოები გაეკეთებიათ თელს ხეობაში. აქ არ უშვებთ, აფეთქებული გვაქვს გზა იმ კლდეებთან ქვაბჭარის და არ უშვებთ შიგნით. ხო და ახლა მან რადგანაც ეს თქვა რომ სადაც მეტყვი იქ ჩავდგებიო, ახლა ჩვენთვის არის მისწრება რომ შუაში ჩადგეს და ფართომასშტაბიანი შემოტევები იყოს უკვე დაცული ყოფილიყავი ჩვენს და ისინიც არც მათ შეეშინდებოდათ უკვე აფხაზებს იმისი რომ ჩვენ გადავიდოდით შეტევაზე და არც ჩვენ შეგვეშინდებოდა რომ ისინი ჩვენს მოსახლეობას მოკლედ ამაზე შევთანხმდით და ეხლა მოკლედ მოვყვები ერთ რაღაცას რომ როდესაც უკვე რომ შეთანხმება მოხდა ეს უკვე ჩვენი გამარჯვება უკვე და დაუძახე ბიჭებს გამოიტანეს და გაიშალა სუფრა ამ სუფრაზე დაუწყე ჩემებს სიმღერა აფხაზური მინდა მოვყვე მაინც ისტორია ეს ყველაფერი. ამყვრენ ჩემების და გამოგვივიდა ძალიან ლამაზი აფხაზური სიმღერა და აფხაზებმა ფეხზე ადგნენ და ცრემლები მოსდიოდათ. იმ დღეს მოხდა ჩვენი შერიგება. იმ დღის მერე აფხაზებს ჩვენს წინააღმდეგ ნაბიჯი არ გადაუდგიათ. მხოლოდ და მხოლოდ ის იყო რომ სპეცსამსახურები, აფხაზების სპეცსამსახურები ჩვენი სპეცსამსახურებში რა თქმა უნდა ჩანერგილი ხალხი იქაც და აქაც და ასევე რუსეთის სპეცსამსახურები თუ რაღაცას მოგვიწყობდნენ კანტიკუნდათ ხანსად, თორე არასოდეს მაგათგან არ გვიგზნია რამე ისა. ამოდიოდნენ შეხვედრაზე, ამოქონდათ პურმარელი თვითონ ჩვენ ვახვედრებით და თელი ეს წლები აფხაზებსა და ქართველებს შორის იყო მხოლოდ და მხოლოდ ტკბილი საუბარი და ნორმალური ურთიერთობა, რასაც ვერ იტანდნენ თბილისში რატომღაც. კოდორის ხეობა სხვათა შორის იყო სტრატეგიული ობიექტი, იმიტომ რომ თელ აფხაზეთს გადმოჰყურებდა და ეს იყო საკმაოდ ისეთი სტრატეგიული ობიექტი, რომლის შენარჩუნებაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისათვის. და ყველაფერი გააკეთა სააკაშვილმა ნაძირალამ, რომ აი ეს კოდორის ხეობა ჩაებარებინა და მტრისთვის გადაეცა. კოდორის ხეობა საქართველოს ფაქტობრივად მართული ერთადერთი აფხაზური ტერიტორია იყო.
აფხაზებს ერთბაშად არ დაუთმიათ ხეობა. მათ ორჯერ განახორციელეს შეტევა კოდორის ასაღებად. მაგრამ ქართველებმა ხეობა არ დათმეს. მერხეულიდან სოხუმამდე მხოლოდ 9 კილომეტრია. ეს კი სახიფათო მანძილია თვითგამოცხადებული რესპუბლიკის დედაქალაქის უსაფრთხოებისთვის. 1994 წლის მოსკოვის ორმხრივი ხელშეკრულება ომში დამარცხებული საქართველოსთვის ამოსუნთქვის საშუალება იყო. აფხაზებისთვის კი გარანტია, რომ ქართველების მიერ კონტროლირებული კოდორი მათთვის საფრთხის ზონად არ გადაიქცეოდა. საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ ხეობის დასაცავად შეიარაღებული ფორმირება მონადირე სპეციალურად შექმნილ სასაზღვრო დეპარტამენტს დაუქვემდებარა. შედეგად მიიღო ის, რომ ხეობას დაცვაც ყავდა და არც ხელშეკრულება დაირღვა. სააკაშვილმა პირველი აფხაზეთში ის გააკეთა, რომ ჩააბარა კოდორის ხეობა. ანუ გააუქმა ბატალიონი მონადირე. თქვენ თუ დააკვირდით, რომ 2009 წლის კონტექსტში კოდერზე არავინ არ ლაპარაკობს. რატო? იმიტომ რომ იქ რაც ჩატარდა, აბსოლუტურად იმაში რუსეთი მოქმედებდა თავისი ლეგიტიმაციის ფარგლებში. იმის გამო, რომ იქ იდგა სამხედრო შენაერთები, რომელიც კარ უნდა მდგარიყო. ეს რას ემსახურებოდა თქვენი აზრით, რა თქმა უნდა? ხეობის ჩაბარებას. ეს იყო რუსული საქმე, რომელიც გააკეთა სააკაშვილმა. 2005 წელს საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ოქრუაშვილმა მონადირე დაშლილად გამოაცხადა. სააკაშვილის ტაქტიკა ასეთი იყო: ხეობას ზემო აფხაზეთი უნდა დარქმეოდა. აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლების სტრუქტურები თბილისიდან ზემო აფხაზეთში უნდა გადასულიყვნენ. ეს უნდა ყოფილიყო იმის გამოხატულება, რომ აფხაზეთს აფხაზეთიდან მართავენ, რომ ერთ აფხაზეთში ორი ხელისუფლებაა, სოხუმში არაკანონიერი, კოდორში ლეგიტიმური. მომხიბვლელი ჩანაფიქრის მიუხედავად, სააკაშვილის ხელისუფლებამ არ გაითვალისწინა რისკები, რას იღებდა ორი აფხაზეთის არსებობით, რას იღებდა ხეობის განიარაღებით. არ უფიქრია, რომ შეიარაღებული მონადირის დაშლით სპობდა ხეობის დაცვის უკანასკნელ მექანიზმს, რითაც შესაძლოა ამყარებდა წესრიგს ხეობაში, მაგრამ კარგავდა მისი კონტროლის ერთადერთ ლეგიტიმურ ბერკეტს. არავის მოსვლია თავში აზრად, რომ საქართველოს პარლამენტის მიერ მომხდარიყო ხელშეკრულების დეზავუირება, რაც ლეგიტიმაციის საფუძველს შეუქმნიდა კოდორის სამხედრო ოპერაციას. მაშინ აუცილებელი იყო ამის ჩატარება, ვინაიდან ფაქტიურად ის გასული იყო საქართველოს კონსტიტუციური, როგორც არის დღეს, ისე იყო 2006 წლამდე. ჩვენ კოდორში წესრიგი დავამყარეთ სწორედ 2006 წელს. კოდორში ხა ოქრუაშვილი შევიდა თუ ვინ შევიდა, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. კოდორი უნდა ყოფილიყო საქართველოს სახელმწიფოს კონტროლ ქვეშ და იქ უნდა ყოფილიყო წესრიგი. რაც შეეხება თავად სამინისტროს. დაახლოებით 30-40-მდე ჩვენი ასე ვთქვათ თანამშრომელი რჩება აქ, ესენი არიან ინჟინერები, რომლებიც ეხმარებიან ნახეთ თქვენ საგზაო დეპარტამენტს ხიდების აღდგენაში. სხვა არანაირი ფუნქციას ჩვენ აქ არ ვახორციელებთ, იმიტომ რომ მთლიანად კონტროლი აღებული აქვს პოლიციას. შინაგანი ჯარი ან პოლიციური ძალები როცა სადმე მოქმედებს, აი იმ სივრცეში არაფერი არ საქმე არც თავდაცვის მინისტრს და არც გენერალური შტაბის უფროსს. ამიტომ ეს არის ყველაფერი ისეთივე ბლეფი, როგორც მთელი ეს გამოგონებული ამბოხი, გახდა ბლეფი. აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტმა სერგეი ბაღაფშმა 24 ივლისს გამაფრთხილებელი განცხადება გააკეთა. მან მიანიშნა საქართველოს ხელისუფლებას, რომ ხეობაში ჯარის შეყვანა ომის ესკალაციას ნიშნავდა. თბილისი მხოლოდ კვიციანის დეკრიმინალიზაციის აუცილებლობაზე საუბრობდა. მას გარდაუვალ რისკებზე შიდა პოლიტიკური ოპოზიციას მიანიშნებდა. სპეცოპერაციის შედეგად კვიციანი და მისი მონადირე განაიარაღეს. თბილისი გამარჯვებაზე იმოვდა. სააკაშვილის პერიოდში ჩვენ მივიღეთ ყველაზე მძიმე დარტყმა ამ თვალსაზრისით, როდესაც მოხდა სხვა დონის ოკუპაცია უკვე ამ ტერიტორიების, ამას დაემატა სტრატეგიული მნიშვნელობის ისეთი რეგიონის, როგორც არის კოდორის ხეობა, ამის დაემატა ახალგორის დაკარგვა და მოგვიანებით კოდორში შესულმა თავდაცვის მინისტრმა იცრუა, როდესაც თქვა, რომ სამხედრო შენაერთების ხეობაში შეყვანით არ დარღვეულა არავითარი საერთაშორისო შეთანხმება. მოსკოვის 1994 წლის შეთანხმებაში ცალსახადაა განსაზღვრული, რომ ხეობაში ქართულ და აფხაზურ მხარეებს ეკრძალებათ მძიმე საბრძოლო ტექნიკის შეყვანა. ჩვენ შეგვიძლია ვიყოლოთ артиლერია.
ვისაც არ უნდა გაუკვირდეს ეს. ამ შეთანხმებით ეს ასია. 94 წლის შეთანხმებით. ჩვენ შეგვიძლია აქ ვიყოლოთ ძიმე ტექნიკა. ცეცხლის შეწყვეტისა და ძალთა დაშორიშორების შესახებ მოსკოვის 1994 წლის შეთანხმება. მუხლი მეორე. ამ ზონაში არ უნდა იყოს შეიარაღებული ძალები. მასში არ უნდა იყოს მძიმე საბრძოლო ტექნიკა. მძიმე საბრძოლო ტექნიკაში შედის ყველა საარტილერიო ქვემეხი და 80 მმ-ზე მეტი კალიბრის ნახევარსარწყავსნები, ყველა ტანკი, ყველა ჯავშან ტრანსპორტიორი. არ გამართლებულა არც ერთი პროგნოზი, რომელსაც სააკაშვილი და ოქრუაშვილი კოდორში შესვლისას აკეთებდნენ. სამხედრო ოპერაციის შედეგად მიიღეს მხოლოდ კრიმინალურად გამოცხადებული მონადირის დაშლა. ვერც ემზარკვიციანი აიყვანეს, ვერც აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლების სტრუქტურები აამოქმედეს კოდორში, ვერც საერთაშორისო მხარდაჭერა მიიღეს. გაეროს რეზოლუციით ცალსახად დაიგმო საქართველოს ხელისუფლების მიერ კოდორში ჩატარებული სამხედრო ოპერაცია. კოდორის ოპერაციით საქართველოს ხელისუფლებამ ერთადერთი მაღალი ქულა მოიპოვა, ქულა რუსეთისთვის. გაეროს რეზოლუციით დადებითად შეფასდა რუსეთის როლი ქართულ-აფხაზური კონფლიქტის მოწესრიგებაში. კოდორის ომის მამები კმაყოფილები იყვნენ, მათ 2 წელი ჰქონდათ დარჩენილი რუსეთისთვის კოდორის საბოლოო დათმობამდე. რეზოლუცია 17/16. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია 2006 წელი 13 ოქტომბერი. მხარს ვუჭერთ და მივესალმებით რუსეთის ფედერაციის როგორც ხელშემწყობი ძალის დახმარებას. კმაყოფილებით აღნიშნავთ დსთ-ს სამშვიდობო ძალებისა და გაეროს დამკვირვებელთა ერთობლივი პატრულირების განახლებას. გაერო ადასტურებს დსთ-ს სამშვიდობო ჯარისა და გაეროს დამკვირვებელთა მნიშვნელოვან როლს ქართულ-აფხაზურ კონფლიქტში. და 2008 წლის დასაწყისი მიმანიშნებელი იყო იმისკენ, რომ თითქოს კონფლიქტი უკვე გარდაუვალი იყო. რუსეთის მხრიდან დაიწყო დამატებით შეიარაღებული ძალების შეყვანა, ძალიან დაიზაბა ვითარება და მე მქონდა კომუნიკაცია იმ დროინდელს დე ფაქტო პრეზიდენტთან ბაგაფშთან, რომელმაც მთხოვა, რომ კარგი იქნებოდა თუ კიდევ ერთხელ ცდელობა გვექნებოდა გარკვეული შეთანხმების მიღწევის და იმ დეკლარაციის, რომელიც გითხარით 2006 წლის ბოლოს დამარხა ამ მაშინდელმა პოლიტიკურ ხელმძღვანელობამ, აღვადგენდით იმაზე საუბარს და კონკრეტულად მათ აწუხებდათ კოდორის ხეობაში შექმნილი ვითარება. მე ვითხოვე ბუნებრივია ერთად დაეთვალიერებინათ ჩვენი ბლოკპოსტები კოდორში და ვერიფიკაცია გაეკეთებინათ, რომ იქ არ იყო ისეთი ძალა, რომელიც მოახერხებდა სოხუმზე იერიშს. და ეს დოკუმენტი მე ძალიან ასე ვთქვათ, კმაყოფილი ვიყავი და წამოვიღე თბილისში. ჩამოუტანე იმ დროინდელ პრეზიდენტს, მაგრამ როგორც თქვენ არ მოგიწერიათ ხელი იმ დოკუმენტზე, ისე არ მოაწერა სააკაშვილმა ისევ ხელი. და ამას მოყვა ის, რაც მოყვა. 2008 წელს რუსეთს აღარაფერი ჰქონდა დასარღვევი კოდორში ჯარის შესაყვანად. საქართველოს ხელისუფლებამ ხეობის დასაკავებლად ლეგიტიმაცია მოსკოვს 2006 წელს მისცა. კოდორი, რომელიც ვერც 80 საათიანი წლების ომებით, ვერც პერმანენტული შეტევებით ვერ დაათმობინეს ქართველებს და რომელსაც 9 წელი იცავდა ეგრეთ წოდებული კრიმინალური ბანდა საქართველოს კანონიერმა ხელისუფლებამ და მისმა უმაღლესმა მთავარსარდალმა მიხეილ სააკაშვილმა რუსეთს უბრძოლველად ჩააბარეს. ედუარდ შევარდნაძის აფხაზეთის ომი კოდორში დამთავრდა. კოდორის ხეობის გარდა უამრავი დანაშაული იქნა ჩადენილი სააკაშვილის ხელისუფლების მხრიდან და თურმე ეს არ უნდა გამოვიძიოთ ხალხო, ჩვენ აი ზოგიერთი გამოდის სამხედრო ის ხალხი, რომლებსაც სისხლში აქვს გათრული ხელები და მე თუ მკითხავ, აი ესენი სირცხვილია ჩვენი ქვეყნის, რომ ეს ხალხი დაჟილი არ არის და რომ დღეს ბოდიში და რაღაცა გმირისა და რაღაცა დიდი მზრუნველი ერის მამის მანტიით გველაპარაკება და აი ეს მამუკა ყურაშვილიც აი უამრავ დანაშაულებებთან დაკავშირებით ჯერ კომისიის ხთომამდე აი 2012 წელს ლაპარაკობდა იმ დანაშაულებებზე, რაც ჩადენილი იქნა აი 2008 წლის ომში. ქვეყანაში არის საგანგებოს უბმა მოსაწვევი პარლამენტის და საგანგებოს მდგომარეობა გამოსაცხადებელი. თქვენ ათვლით ესე? ეს შეცდომა
შესაბამისი არის ბრიგადის მეთაურების შეცვლა, როცა იბომბება სექტემბრიდან და მიწასთან ასწორებენ ქართულ სოფლებს და ჩვენ 560 კაციანი ქართული ბატალიონი ლომის ხახაში ყავს გათხრილი და დღეს იგივე მესამე ბრიგადის მეთაური შეიცვალა, მეორე ბრიგადის მეთაური. ეს ნაკლოვანებები ყველაფერი ისე გამოაშკარავდება და დაიდება, რომ ამაზე კონკრეტულ პირებს ექნებათ. გასვლა მე ხმათვა დაწუნებული იმაში, რომ ეგრეც არის ცხოვრებაში, რომ ყველა შეცდომას თავის სახელი და გვარი აქვს. აი ამას აცხადებდა ეს კაცი, არც კომისიის ხტომაზე არ იყო და ჩვეულებრივ ერთ-ერთი პრეს-კლუბში იყო ინტერვიუზე. აქედან გამომდინარე, უნდა დაისხოს ამ კაცის ამ ადამიანების პასუხისმგებლობის საკითხი. ასე უნდა დაისხოს გიგი უგულავას საკითხი, რომელიც ომის დროს ჩართული იყო რაღაც მითითებების მიცემაში. იყვნენ იქ უგულავა, რა ვიცი, ყველა ხედავდა. რა საკითხებდა უგულავა? გამოცხადა ეს კორიდორი გადაჭკუფებაზე, ამ იმისი, რა ქვია. როგორ გითხარით, დაზავება რა, მაშინ ტელევიზორთან გააკეთა განცხადება, რაც არ მომეწონა და დავაფიქსირე და არც ახლა ამარავ მაგას. სამხედრო ოპერაციებში ერეოდნენ თუ არა, ჩვენთან ეხლაც გავეცი ვადანაკს. ეს რაღაც არა. ვადასტურებ, რომ გიგი უგულავა ერეოდა სამხედრო ოპერაციებში. თქვენი სიტყვებია. ამ პოლიტიკოსებმა რატომღაც ისე აღიქვეს, რომ სამხედროებზე მაღლა იდგნენ. უგულავამ მშვიდობიანობის დროს, რომ ქალაქის მერი იყო, ომიანობის დროს სააკაშვილის კონსერვების გამხსნელი იყო და რეალურად ესენი იღებდნენ გადაწყვეტილებებს. ხო, თქვენი ვიზახი რომ ეხლა ვიზახი კი ბატონო, არ მომეწონა ეს განცხადება, რაც გააკეთა, მით უმეტეს ეს არის ჩარევა, არ შეიძლება ხო მოვისმინეთ ეს განცხადება ტელევიზორში. ეხლა იცით რა შესაქმე, აი ამაზე პასუხი არ უნდა აგოს ადამიანებმა და მაინტერესებს ევროსაბჭოს დოკუმენტზე რომ ხელი მოაწერეს და საქართველოს დაადანაშაულეს. აი ამაზეც არ უნდა აგოს ხალხი და ესეც რუსული საქმე არის ზოგიერთი რომ ყიჟინებს ამ ყველაფერზე და განსაკუთრებით იცით მარტო ნაცებზე არ არის ლაპარაკი, არის ექსპერტები, პოლიტიკოსები, რომლებიც ნუ ფორმალურად ნაცებს არ განეკუთვნება და ლაპარაკობენ იმის შესახებ რომ თურმე ესეც აი ხა ევროსაბჭოს დოკუმენტზე რომ ხელი მოაწერეს ეს და მოღალატეობრივ დოკუმენტზე ნაცებმა ჯერ კიდევ მაშინ როცა ხელისუფლებაში იყვნენ ეს არ არის ღალატი? ადონი ზაზა თქვენთვის ალბათ ცნობილია საპარლამენტო შორისო ასამბლეის ის ცნობილი რეზოლუცია, რომელიც სტრასბურგში იქნა მიღებული. იქ სამხედროების როლი არის აღწერილი. ეთანხმებით იმას, რაც სტრასბურგის საპარლამენტო ასამბლეა რომელ პუნქტს? არა, სამხედროების მოქმედებები რაც არის აღწერილი. ხო და შეიძლება ციტირება რომ მოახდინოთ რაზეა საუბარი. ვიცი. ქართული სამხედროების მოქმედებამ გადაზარდა ეს ყველაფერი აქტიურ ფაზაში. აი მაგალითად ეს. არ ეთანხმებით. ანუ იმ ადამიანები, ვინც ამას ხმამისცა, თქვენთვის მიუღებელი ადამიანები არიან, ამისთვის ხმა არ უნდა მიეცათ, ხო? არ ვეთანხმები მაგ აზრს. თუმცა რა იყო ამისი ასე თქვათ, მაგ აზრს არ ვეთანხმები. მაგ თქვენ მხარესა ვარ მაგაზე რომ მაგ მუხლს მე არ ვეთანხმები სამხედროებთან მიმართებაში. მაგრამ ეს დანარჩენი შეგიძლიათ იმ ადამიანებს კითხვა დაუსვათ და რის გამო გააკეთეს კითხოთ მათ. რა მიიღეს აქედან შედეგი? აი ეს კითხოთ რა. მე შემიძლია ესე აი გულითადაც სუფთად გიპასუხოთ რა. გასაგებია იმ მუხლს რო არ ეთანხმებით ეს მაგ მუხლს არ ვეთანხმები, მაგრამ რა მიიღეს ამ მუხლში? ამას ვინმე ასე რაც მიიღეს აგერ უყურებთ. თუ არ ეთანხმებით და თქვენ ამბობთ რომ ჩვენ მხარეს ახართ, თუმცა მე შევასწორებ ამას და არ შეიძლება აქ ორი მხარე იყოს, როცა სამხედროებს აბრალებ ომის დანაშაულს ასე გამოდის და რეალურად შენ ამას კენჭისყრისას ხელს უწევ, აქ არ შეიძლება მხარეები არსებობდეს, ეს ცალსახად დასაგმობია და კარგია რომ ამას ეთანხმებით, მაგრამ ოღონდ არ განერვიულდეთ, კითხვა უნდა დაგისვათ. მაშინ ამათთან პარტიაში რა გინდოდათ მაგათთან? არა რელევანტური კითხვა. რელევანტური კითხვა ჩემთვის. მაშინ მე გეტყვით რა. რა გინდოდათ ამათთან? ხალხმა ესენი არიან ჩამოგითვალოთ გვარები, ნაციონალური მოძრაობის 4 დეპუტატია და იქ ვითომ ოპოზიციაც იყო, მაშინ შექმნილი გახსოვთ ფსევდო ოპოზიცია, მისი ერთი წარმომადგენელი. ხელს უწევს იმას,
რომ სწორედ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც დღეს ბევრს მაპატიეთ გამოთქმისთვის და ყიყინებს იმაზე, რომ თურმე ჯარს იცავდნენ და ჯარს პატივს სცემდნენ, ხელს უწევს ნომერი 1633 რეზოლუციას და რუსეთის საქმეს აკეთებენ. ამ ხალხთან როგორ შეიძლება ერთად პარტიაში ყოფნა? რიტორიკულად გკითხავთ ალბათ, იმიტომ რომ თქვენ ვთვლით, რომ არ არის რელევანტურია. ვინც ამბობთ, რომ მე ჯარს ვიცავდი და ასე იყო, ვიბრძოდი და ასე იყო, ხომ? როგორ დადექით ამათთან ერთად? ხარს არ უჭერდითო ამ რეზოლუციის ამ ნაწილს ამბობთ. არ უჭერდით, ხომ? მაშინ ამათთან ერთად პოლიტიკურ ერთ პლატფორმაზე რანაირად იყავით და არც ის არ გეწყინოთ. ნიშნულობა იცით რატომ აქვს ბატონო ზაზა, რომ თქვენ რამდენიმე და მრავალი თვის განმავლობაში მე ხო გისმენდით, რომ ჩვენ აღმოჩნდა, ვინც აქ ვართ, რომ პოლიტიკური მოწინააღმდეგეები გავხდით, ხო ასე იყო? ადრე. როდის ადრე? თებერვლამდე 2025. ხო, გავხდით პოლიტიკური მოწინააღმდეგეები. თქვენ ამხელა სამხედრო გამოცდილების ჭირვარამ გამოვლილი ადამიანი, ჩვენ ისედაც პოლიტიკაში მყოფები დაგვიპირისპირდით პოლიტიკურად. და დღეს ღიად გეუბნებით, რომ ჩვენ ეს მინიმუმ გაგვიკვირდა. ორი ვარიანტია მან. ან თქვენ 1633-ის ნაციონალური მოძრაობის მიერ მხარდაჭერილი რეზოლუცია გაიზიარეთ და მათთან ერთად დადეგით პოლიტიკურ პლატფორმაზე და ამ რეზოლუციაში საზოგადოებისთვის განმარტავ. პირდაპირ იყო საქართველოს და ჯარი და ჯარისკაცი განწირული და მხარდაჭერილი ეს რეზოლუცია, ანუ ეს არ იყო ქართული ინტერესისთვის კენჭისხრა, ეს იყო პირიქით საპირისპირო. ან ამას არ იზიარებდით და მაშინ გაურკვეველი ამათთან ერთად რა გინდოდათ. ეს კითხვა მაქვს, რა ვქნა. ეს კითხვა რა შუაში ამ ყველაფერს. თორე აი გულით გმინდა გიპასუხოთ, მაგრამ ვერ ხვდები რა შუაში ეს. კითხვა არის იზიარებთ თუ არა 16-23. არ იზიარებთ, გასაგებია. არ ვიზიარებთ. თქვი და ახლა კარგი და პარტიიდანაც გახვედით შემდეგ, გასაგებია. პარტიიდანაც გავედი, იმიტომ რომ აქ სუბიექტურად მოლაპარაკე ადამიანი არ გიხილეთ. გასაგებია. მეგობრებო, არ ვიცი, აი ეს დოკუმენტზე ხელი მოაწერეს და კაციშვილს არ უთქვია, რომ თურმე ეს ღალატია. იგივე მაგალითად ოქრუაშვილმა, რომ 2000 ოფიცერი გავუშვა ჯარიდან, მაშინ რატომღაც მაშინ აი ეს ხალხი, ვინც დღეს გამოდის და მუნდირზე და მუნდირის ღირსებაზე ლაპარაკობს, მაშინ იყვნენ ჩირგებში შემძრვალი. იმიტომ რომ სააკაშვილის ეშინოდან მაგათ მარტო გული აქვთ, გული ქონდათ, როცა კანონიერ ხელისუფლებას ებრძოდნენ და სამეგრელოში მიდიოდნენ სამეგრელოს ასაოხრებლად. აი, მაშინ აქვს დიდი გული. სად იყავით თქვენ ქვეშაფციებო თქვენა? მაშინ რომ აი ეს ოფიცრობას რო ყრიდნენ, მაშინ რატო არ გამოდიოდით და ლაპარაკობდით, მე ოფიცერი ვარ და მე ჯარისკაცი ვარ და ჯარს ხელი არ ახლოთო. სად იყავით მაშინ? მოგახსენებთ, რომ ბარამიძის დროს ტოტალური გაშვება ვეტერანების არ მოხდა, ტოტალური გარაშვება მოხდა უკვე ოქრუაშვილის დანიშვნისას, მან ერთი ბრძანებით გაუშვა 2000-ზე მეტი ოფიცერი, რომლებსაც ჰქონდათ განათლება მიღებული არა მარტო საბჭოეთის დროს რუსის ჯარში, არამედ ისეთებიც იყვნენ, რომლებსაც განათლება ჰქონდათ მიღებული შტატებში, გერმანიაში, თურქეთში, ბრიტანეთში და ნუ რამდენიმე ქვეყანაში ერთად. იმიტომ რომ იქ იყო არა მარტო საუნივერსიტეტო განათლება, იქ იყო კურსებიც, რომელიც ძალიან დიდ ცოდნას გამოცდილებას აძლევდა ადამიანს. აქ იყო პრობლემური კიდე ის, რომ ის ადგილები, რომლებიც გამონთავისუფლდა უფროსი ოფიცრებისგან, დააკავებინეს უმცროს ოფიცერთა შემადგენლობას, ანუ ხალხს, რომელმაც უნდა ისწავლოს, მიანიჭეს უფროსი ოფიცრების წოდებები და დანიშნეს პოზიციებზე, საიდანაც მათ უნდა ასწავლონ უმცროს ოფიცრებს. ეს ოქრუაშვილის დროს მოხდა. წოდების რიგარეშე მინიჭება შეიძლება ცხოვრებაში ერთხელ, ალბათ, ყველაზე დიდი საბრძოლო მოქმედების დროს შეიძლება ორჯერ მოხდეს.
ამაც რასაკვირველია გამოიწვია გარკვეული დეფორმაცია და დემორალიზაცია ჯარში. დეფორმაცია ფსიქიკაში ჯარისკაცების, ოფიცრების, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ამდახაც მსახურობდა უცებ იყო გაშვებული და რასაკვირველია ყველას გაუცდა გაუცნობიერებლად ის რომ ისიც შეიძლება სამშობლოს სამსახურში დააფასონ იმით რომ გააგდონ ჯარიდან ისე როგორც რაღაც გადამუშავებული მასალა. აი ესეთი დამოკიდებულება იყო ოფიცრობის მიმართ ოქრუაშვილიდან და მაშინ სათუმაც არავინ არ გამოდიოდა როგორც ავთქვი. ძალიან საინტერესო იყო მიშა ქარელის შიდა ქართლის ყოფილი გუბერნატორის გამოსვლა, რომელიც ოქრუაშვილის მეგობარი იყო და სააკაშვილის ჩამოსვლის დროს ძალიან კარგად ხედავდა ავადმყოფის სააკაშვილის ქმედებებს და შემდგომ მიშა ქარელის რეპრესირებული გახდა სააკაშვილის რეჟიმის მხრიდან და ეს ადამიანი საუბრობს მაშინდელი ხელისუფლების აი ამ დანაშაულებებზეც, აი ამ კომისიის ხდომაზე, როდესაც ის დისტანციურად იქნა. ბოლო დროს სააკაშვილი იმდენად ასე ვთქვათ ხიბში შევიდა უკვე ხელისუფლებაში ყოფნის, რომ ნებისმიერ ასე ვთქვათ განსხვავებული აზრის მოსმენა უკვე აღარ შეეძლო. იმდენად აღიზიანებდა უკვე, რომ გამოდიოდა მდგომარეობდა, მე გითხარით, რომ ერთხელ აფექტურ მდგომარეობაშიც ვნახე და სულაც არ არის ადამიანისთვის საჭირო ქონდეს უმაღლესი სამედიცინო განათლება, რომ დაუსვას დიაგნოზი ფსიქიკურად მართლაც ავადმყოფია სრული ამსყრის მნიშვნელობით და მე მაშინ განცხადებას დავწერე თანამდებობისგან წასვლის შესახებ, რომელიც დამიბარა, დახია, გაგიჟებულმა, ასე ვთქვათ, მიმოფანტა თავის კაბინეტში და გამაფრთხილა, რომ მეორეთი მსგავსი რამ არ გამებედა და თუ გაბედავდა, თვითონ იცოდა, სად გამაგზავნიდა. მე სხვადასხვა უკვე ამ ურთიერთობიდან გამომდინარე არაერთხელ მიტყვია თვითონ ოქრუაშვილისთვისაც, რომ ერთვენიერ დღეს დადგებოდა ის დღე, რომ მოხვდებოდი ციხეში, იმიტომ რომ ჩემთვის უკვე მიუღებელი იყო აბსოლუტურად მისი ქმედებები და უკვე ამის თმენის ვალდებულებაც კი ფაქტიურად უკვე აღარ მქონდა ამ ყველაფერზე მოკლედ და მიუხედავად იმისა, რომ მაინც ვერ ავწდი ამ უბედურებას, ვერც კი წარმომედგინა თუ უფრო რა ელოდებოდა ჩემო ჯახს და ჩემს ასე ვთქვათ საახლობლოს ამ ყველაფრის შემდეგ. რა თქმა უნდა, მან ვერ აიტანა ის, რომ ასე ვთქვათ ოპოზიციის მხარი დავიჭირე, საპროტესტო ასე ვთქვათ მუხტის მხარე დავიჭირე და მაშინვე გასცა ბრძანება ჩემი დაპატიმრების, რომელიც შემდეგ ჯერ ორთაჭალის ციხეში მიმიყვანეს, სადაც იქ ფიზიკურად გამისორდნენ, შემდეგ რაღაცა ბეტონის, რაღაცა სულ წყლით იყო სავსე და ამ ბეტონის ოთახში დამტოვეს ასე 4 დღის განმავლობაში. შემდეგ ითხოვდნენ, რა თქმა უნდა, ოქრუაშვილის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას და ამას რო ვერ იღებდნენ, უფრო და უფრო ასე ვთქვათ, სასტიკად იქცეოდნენ. შემდეგ ოქრუაშვილიც დააპატიმრეს. ოქრუაშვილის სამარცხვინო ჩვენებაც გახსოვთ. და შემდეგ უკვე ფაქტიურად მე რომ თლათ ასე ვთქვათ ვერ მიიღო ასე ვთქვათ ჩემგან ყველაფერი ის რაც თვითონ სურდა, შემდეგ უკვე მთელი ზეწოლა ჩემს ოჯახის წევრებზე, ჩემს მოხუცებულ მშობლებზე გადაიტანა, მთელი ეს მშობლების სახელზე რიცხული ქონება მთლიანად წაგვართვა, ჩამოგვართვა. ეს სამართლებრივად როგორ შეფუთა ეს ცალკე თემაა კიდევ, ისევე როგორც ჩემს დედმამიშვილებს ყველანი რა თქმა უნდა სამსახურიდან გაათავისუფლეს, ჩემი იმ მოტივით თითქოს მე დავასაქმე ჩემი დედმამიშვილების და დედაჩემით სამსახურში, არა და ამ დროს მე სტუდენტი ვიყავი უნივერსიტეტის, როდესაც ჩემმა დებმა მუშაობა დაიწყეს და დედაჩემი კიდევ მუსიკალურ სკოლაში პედაგოგად მუშაობდა, ფორტეპიანოს მასწავლებლად და სანამ მე დავიბადე იმ სკოლაში მაშინ დაიწყო მუშაობა. და ჩემი დებიც პედაგოგიური, ასე ვთქვათ, დაწყებითი სკოლაში დაწყებითი პედაგოგები გახდათ და მე სტუდენტი ვიყავი, როდესაც ისინი მათ დაიწყეს მუშაობა. ყველაფერი აბსოლუტურად ჩვენს გარშემო. შემდეგ ყოველდღიური გაგზავნები, რომ სახლიდან აძევებდნენ ჩემს მშობლებს და ფაქტიურად ვერ მოახერხეს ეს, რადგან იქ სამეზობლო, სოფელი ასე ვთქვათ უპირისპირდებოდა ამათ და საბოლოოდ მე მოვმა, რომელიც ასე ვთქვათ
მისი ერთ-ერთი ასეთი კიდევ უდიდესი ავანტიურა გახდათ. მე ეს ომის დროს ჩემი სახლი სადაც მე დავიბადე და გავიზარდე, პაპა ჩემის აშენებული სახლი დაწვეს ომის დროს და მთლიანად გაანადგურეს. აი ეს ფაქტიურად მან ამიტომ ვამბობ, რომ ის ფსიქიკურად საშიში ადამიანი, ფსიქიკურად ავანტყოფია და დღესაც საშიშია მიმაჩნია. არასდროს მაშინ იყო საშიში, დღესაც კი საშიშია ჩემი აზრით და სწორედაც რომ აი აბსოლუტურად ხარს უჭერ გულწრფელად გეტყვით თქვენ კომისიის მუშაობას. თუ მე მზად ვარ, როდესაც დავბრუნდები და თუ კიდევ დამატებითი ასე თქვა კითხვები იქნება ჩემთან მიმართებაში, მე მზად ვარ გამოცხადე თქვენი კომისიის დომაზე და თუ დღეს ვერ გავიხსენე კიდევ მაპატიეთ ამის გამო, რადგან საავადმყოფოში ვიმყოფები და კიდევ არ მაქვს ის პირობები, რომ შვიდ გარემოში გესაუბროთ. მადლობა დიდი და გულწრფელად გეტყვით იმის განცდა მაქვს და ყოველთვის მქონდა იმის განცდა, რომ სადღაც შორს წინა ცხოვრებაში ჰიტლერის თანაშემწე ვიყავ. გულწრფელად გეუბნებით ამას. დიდი მადლობა. უბრალოდ ერთი პატარა დაზუსტება. თქვენ რო თქვით, რომ ბეტონის იატაკი ზე წყალი დასხმული და ესე ვიყავი გამოყენებული ოთახში. ეს რომელ საპრობილეში იყო, რამხელა იყო 4 დღე ვიყავიო. რამხელა იყო ფარტი აი ამ საკნის. და ვინ იყო დირექტორი თუ გახსოვთ ამ დაწესებულების? ეს იყო ორთაჭალის ციხე. ჯერ ორთაჭალაში მიმიყვანეს, შემდეგ გადამიყვანეს რუსთავის ციხეზე. თემ გაიხსენოთ რა ქმნიდა ესეთ განცდებს. მან თქვა ძალიან აი სამი სიტყვა ძალიან კარგად მახსოვს, რომ ამერიკელები მისედავენ რუსებს. ეს იყო ფაქტიურად ის მესიჯი, რომელიც ყველასთვის გასაგები უნდა ყოფილიყო, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი თქვა ან შეთანხმების პროცესში იყვნენ, ან ასე ვთქვათ, შეთანხმდნენ უკვე, ხლებით უკვე ალბათ კონკრეტულად კომპენსაცია მე არ მომისმენია ალბათ. ეგ როდის და სად თქვა ბატონ მიხეილ თქვენ ესწრებოდით უშუალოდ ამ კაბინეტში? კი რა თქმა უნდა ეს მის კაბინეტში ჩვენ პროვინციის თვალსაჩინოში ვიხილავთ ხოლმე ასეთ საკითხებს. ვიხილავთ ნუ ციტატ მე ვიყავს ხოლმე დასახელებული ანუ იმ საკითხებს რომელიც კონკრეტულ ზონას შეეხებოდა. მეგობრებო, ყველაფერი ამას საფუძველი დაედო ის რომ საზოგადოება შეცდომაში იქნეს შეყვანილი. ეხლა რომელ ადამიანს არ გაუხარდებოდა ის, რომ საქართველოს გამთლიანებულიყო. და ბევრისთვის აი ეს განცხადება სააკაშვილის, როდესაც გამოვიდა, იყო რაღაცნაირად სიმართლე რო გითხრათ, რაღაც იმედის მომცემი, რომ აი თუ მართლა ხდება, მაგრამ აი ამ განცხადებას რა მოყვა შემდგომ ჩვენ კარგად გვახსოვს. როგორც იცით, გუშინ სეპარატისტების მიერ თამარაშენის და სხვა ჩვენ კონტროლ ქვეშ ყოფი სოფლების დაბომბაზე საპასუხოდ ჩვენ გავხსენით ცეცხლი და გადავედით შეტევაზე. მე მინდა ჩაგაბაროთ გუშინდელი ღამის ანგარიში. გუშინდელი ღამის განმავლობაში საქართველოს ძალოვანი სტრუქტურებმა განთავისუფლეს წინაგარის რაიონი მთლიანად, ზნაურის რაიონი მთლიანად, სოფელი დმენისი, რომელიც იყო ერთ-ერთი მთავარი ცენტრი და ყველაზე დიდი სოფელი ამ რეგიონში, სოფელი ღრომი, სოფელი ხეთაგუროვო და ალყა შემოარტყეს ქალაქ ცხინვალს. ასევე განთავისუფლებულია ქალაქ ცხინვალის უმეტესი ნაწილი და ამჟამად ბრძოლები მიმდინარეობს ქალაქის ცენტრში.
აი ამ განცხადებით სააკაშვილმა საზოგადოებას თითქოს რაღაცა ეხლა მისცა იმედი რომ აი ჩვენ მივდივარ და ვიღაცებს მართლა ეგონათ რომ რაღაცა ეს საკითხი ესე უმტკივნეულოდ გადაწყდებოდა. ამ დროს ყველა ადამიანმა ვისაც საღი გონება აქვს და ჭკუაუჭრის ძალიან კარგად იცოდა რომ აი იქ სამშვიდობოების ცეცხლის გახსნას, იგივე იქ ჯარის შეყვანას რუსეთი რო არ გვაპატიებდა ჩვენ, ამა ეს ყველამ კარგად იცოდა. ეხლა საქართველოს ტერიტორია სამაჩაბლო საქართველოს ტერიტორია აფხაზეთი. რეალურად ჩვენი იურისდიქციის, ჩვენი რაღაც სამართლებრივი ბერკეტებიდან გამომდინარე ეხლაც გვაქვს ჩვენ შეიძლება უფლება, მაგრამ აბა გავაკეთოთ ეხლა ხო ეხლაც ის ტერიტორიები არ ეკუთვნის საქართველოს. აბა დაიწყოს ვინმე მომი და უარეს შედეგს არ მივიღებ ჩვენ. როდესაც შენ იცი რომ ომს რო დაიწყებს არ აქვს მნიშვნელობა ეხლა ეს იხვევენ აი ამ განცხადებებს როგორ ისა რა ქვია არ ქონდა სააკაშვილის უფლება საკუთარი ტერიტორიების განთავისუფლება კითხებს რო გვისვამენ ჩვენ და როგორ არ ქონდა საკუთარ ქვეყანაში საკუთარი ჯარის გადაადგილების უფლება არ ქონდა აგერ არის ეხლა ჩვენი ქვეყანა აფხაზეთის და ცხინვალის აბა გადავაადგილდეთ ერთი და მაინტერესებს რა იქნება რატო არ გადაადგილდა აი ამ 2008 წლის ომის მერე მაშინაც ხო იყო საქართველოს ტერიტორია ის ცხინვალი და სოხუმი. იმიტომ რომ იყო გალახული ბავშვივით. დავით აღმაშენებელი ვერ ახერხებდა თბილისის დაბრუნებისთვის დაედგა ნაბიჯები და თურქ-სელჩუკებს იმას ხარკს უხდიდა. იმიტომ რომ არ იყო მზად მაშინ ქართული სახელმწიფო იმისათვის რომ ეს ნაბიჯი გადადგა. ისევე როგორც დღეს ჩვენ ვერანაირად და გინდა ხვალ ომით ვერ დავიბრუნებთ ამ ტერიტორიას. ჩვენი მხოლოდ და მხოლოდ გაერთიანება უნდა განვახორციელოთ მშვიდობიანად. და როდესაც შენ არ გაქვს საშუალება ომით დაბრუნების ტერიტორიაზე და მაინც ომს იწყებ, ეს არის სამშობლოს ღალატი. და ამაზეა საკითხი. და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ადამიანებს ვასამართლებდეს საქართველოს სიყვარული. საქართველოსთვის იყო უდიდესი ბოროტება ის რომ ჩვენ დავკარგეთ ლიახვის ხეობაში არსებული სოფლები, ახალგორი, კოდორის ხეობა. აი ამ ავანტიურის შედეგად, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცოდა რომ ამას არ გვაპატიებდნენ ჩვენ. როგორც ეხლა რომ დაიწყოს საქართველოს მომი ტერიტორიების დასაბრუნებლად, კიდევ მეტ ტერიტორიებს დაკარგავს ქვეყანა. და ეს არის ორჯერ ორი აქსიომა. და აი ამაზე შეიძლება ვიღაცამ გვითხრას რომ თქვენ ეხლა რომ ასამართლებთ
ამ ადამიანებს და პასუხს თხოვთ, ეს თურმე ყოფილა რუსული თემა და რუსული საქმე. აი ამ ნაძირლებს რო კითხო. იმ ხალხს რო კითხო, რომლებიც იმისკენ ზუგდიდისა და სენაკისა და ფოთის აღებაზე იყვნენ გაწაფებული. არ არის მეგობრებო, ზუგდიდისა და სენაკის აღება არ ნიშნავს იმას, რომ შენ ცხინვალი და სოხუმი აიყო, იმიტომ რომ ზუგდიდში და სენაკში ქართველობა არის და იქ სხვა სიტუაციაა. და იქ მაშინ ჯერ ეგერთი სხვანაირი მდგომარეობა იყო. ზოგს ეგონა, რომ რახან ზუგდიდში, სენაკში, ფოთში შევიდა, ცხინვალშიც ესე გაინავარდებდა და იმაში სოხუმისკენ. და ეს იყო ღალატი იმ ბიჭების წინაშე, რომლებიც ჩაწოდნენ მიწაში, ღალატი იმ ჩვენი გმირების წინაშე და ღალატი სამშობლოს წინაშე, რომ ჩვენ დროებით დავკარგეთ ტერიტორიები და გაოხრებულია ყველაფერი და ჩვენი წინაპრების საფლავებიც კი იავარქმნილი არის. ამაზეა საკითხი და ამიტომ ომისა და ღალატის პარტიის გასამართლებას ალტერნატივა არ აქვს. ნაცმოძრაობა, ის მოღალატე გენერლები, ის სააკაშვილის რეჟიმის წარმომადგენლები ყველა უნდა გასამართლდეს ცხინვალისათვის, სოხუმისათვის და საქართველოსათვის, იმიტომ რომ მათ ჩვენ დაგვაკარგინეს ძალიან დიდი პერსპექტივები. საქართველო ნელ-ნელა აუცილებლად მოახდენდა მშვიდობიანად გაერთიანებას, მაგრამ ამათმა ყველაფერი გააკეთეს ჟანგიანი ტანკების სახილით, ლილიპუტინის სახილით, რუსეთის გინებით, რომ აი აქამდე მისულიყო საქმე. ამიტომ აუცილებლად ეს ხალხი უნდა გასამართლდეს და თუ კი ბევრს იხტუნავებს ზოგიერთი სამხედრო ეგრეთ წოდებული ძალით გენერალი, აი ისიც მიუსვათ იქ სახელმწიფო გადატრიალებისა და კანონიერი ხელისუფლების ჩამოგდებისათვის, იმიტომ რომ მაშინ რო გასამართლებულიყო ის ჯარისკაცები და ის გენერლობა, ვით ტყვია ესროლა მთავრობის სასახლეს, ჩვენ 2008 წელს არ მივიღებდით, მეგობრებო.